მოგესალმებით მეგობრებო. ბოდიშს გიხდით, რომ ამდენი ხანი ვერ დავდეთ ჩვენი ყვავილების ვიდეო. თუ როგორ დავაფესვიანეთ, როგორ გავამრავლეთ, როგორ გადავრგით, როგორ გადავჭერით და ასე შემდეგ. მოკლედ, როგორ მივაღწიეთ ამ შედეგს აივანზეც და პატარა ჩვენს ეზოში. ეს არის ჩვენი რელაქსაცია და ჰობი. ამ ვიდეოზე გვინდა განახოთ ამ ზაფხულზე აყვავებული ჩვენი აივანი და ეზო, რომლის შექმნაშიც დიდი შერჩრომა ჩავდეთ, მაგრამ როგორც იცით, ამიდებმა ხელი არ შეგვიწყო, როგორც ყველას. ეს ყვავილები ჩვენმა ბერბომ დაგვიტოვა, რომელიც საქართველოს დამსახურებული აგრონომი იყო და მან კარგად იცოდა მათი მოვლა და აყვავება. ჩვენ, რა თქმა უნდა, მის დანატოვას და დანაბარებს ვასრულებთ, მაგრამ ისე ვერ ვუვლით, როგორც მას მოეწონებოდა. ვუვლით და ვცდილობთ მის სახელზე დიდხანს იყვნენ ცოცხლად მისი ყვავილები. გაიხარეთ, დიდი მადლობა.